დაარსებიდან ჩვენამდე მოვიდა ესეთა. ჩვენი ოჯახიც მიუყვებით ამ ტრადიციას ასე თუ ისე. ვცდილობთ, ღებავთ, მორთულობებს ვუკეთებთ. გასკავთ, დიდი ხალისია ძალიან. ამასთან დაკავშირებით ოჯახში ხოლმე მემზადებით რამოდენიმე დღით ადრე ვაკეთებთ ამ მორთულობებს. мама папების ტრადიცია არის და მიხდევართ და გვინდა რომ არ დავკარგოთ ეს ტრადიცია და გადავწეთ შვილებს იმისათვის რომ არ წავიწყდეს ჩვენი ტრადიცია ქალებს ძალიან დიდი როლი უკავიათ ამ მოსართავების გაკეთებაში ვკერავთ ღებავთ დროხებს უფრო რომ ლამაზად გამოიყურებოდეთ და მოვდივართ მთაში ახლა მოვდივართ ძალიან კარგი, მაგრამ კარგი ჰაერი გვაქვს, წყალი ეზოში გვაქვს, საბალახო ახლოს გვაქვს და რაღი ჩვენთვისაც უკეთესია და პირუტყვისთვისაც. მოვდივართ ხიალობით, ხალისიანად, მანქანებით მოვიპლანოთ ხოლმე, ხოლმე ბევრს კიდე დღესაც კიდე ხოდა ძროხა ერთად მოყავს რა. ბევრს ახლა ვისაც ეზარება აფოსლა რომ მანქანით ამოყოს, უფრო მეტი მოვედი რა. დღეს ამოვიდე ბევრი რამოდენიმე დღეს ამოვიდე და რეკლია გორებლე საქონელი სამწეს დავრჩები და გავჩერდები საქ სამწეს სამიცხეობლე დავალ ისევ პედერსენში